ერთი დღე ზღაპარში გაჩერდებოდეს იქნება დრო უსასრულოდ მავალი. გადავეშვები ფიქრებად მოულოდნელად ზღაპარში, სადაც ბოროტი არ მეფობს, ოცნებას ასრულებს ფერია, სადაც პრინცები პრინცესებს ხელზე ამბორით ხვდებიან. ირმების ჯოქში ვცეკვავ და ჩიტებს ავუწყო გალობა, სადაც სიკეთე მეფობს და ღვთის არის დიდი წყალობა. გავიღვიძებ და იქნება მოულოდნელად ზღაპარში, იქ სადაც სული ილხენდა ჩემთვის განკუთვნილ მთაბარში, არწივთან ერთად იფრენდა ბავშვურ ოცნების ციალი, სადაც ნარნარით იმჩნება ბიჭის და გოგოს ტრფიალი. თვალს ვერ სწორებდნენ ერთმანეთს, მორცხმა ღიმილმა დასძლიოთ, მიყვარ ხარს მღერით ბედავდნენ, ერთად უცქირონ ალიონს. გაჩერდებოდეს იქნება დრო უსასრულოდ მავალი, გრძნობები თოვდეს ფიფქებად და.